ახალი საქართველო როგორც არქიტექტურული სტილი კულტურის სამინისტრო წიგნს უშვებს, რომელშიც ვარდების რევოლუციის შემდეგ აშენებული თითქმის ყველა შენობა ნაგებობა შედის. პომპეზურობა და გამჭვირვალობა ამ შენობების მთავარი გამაერთიანებელია. როგორც ჩანს, ახალ სტილს უკვე მიმდევრები გამოუჩნდნენ. სანდრო კაკაბაძის რეპორტაჟი მუხიანიდან. იპოვეთ ხუთი განსხვავება. კერმათ რა თქმა უნდა იპოვით, თუმცა პრეზიდენტის სასახლეზე და ამ შენებარე სახშორის მსგავსებაც ბევრია. ეს შენობა გდანში, მუხიანში, გორაგზე შენდება. ვისი სახლი არის ეს, ხომ ვიტყვით? არის, სახლი არის. სახლი ვისია ეს? სახლი არის ეგ, მე მგონი დაშნიანის. როგორც აღმოჩნდა, სახლი კახა დაშნიანს ეკუთვნის, რომელიც მუხიანის მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელია. ძალიან ეს არის არასწორი შედარება, იმიტომ რომ ისტორია იცით, ძველი ბერძნული, რა ვიცი, როგორ გითხრათ, ეს არის ბერძნული სტილი, ჩვეულებრივად. ანუ არა გაქვთ ეს შეგდება, თქვენ არ ხართ ეს ჩანაფი. არანაირი მაგის ჩანაფი არ ყოფილა. მუხიანის გამგებლისგან განსხვავებით მსგავსება აშკარაა ალექსი ჩიღვინაძისთვის. ბლოგერმა დაშნიანის სახლის სპეციფიკაზე ელექტრონულ პორტალ ნეტგაზეთში დაწერა. ეს პატარა შენობა არის თითქმის იმის მოდელი, ასლი. ძალიან სასაცილო იყო ეს ყველაზე შემაღლებულ ადგილას, რომ დავინახე, ყველას უნდა იყოს პატარა პრეზიდენტი, მოკლედ. თავის სახელმწიფოს ქმნის და ხშირ შემთხვევაში ეს მთელი ეს მოდელი გადმოაქვს, რაც არსებობს ზემოთ, ეს ვერტიკალი იმეორებს ზუსტად ეს პარალელური ვერტიკალები ჩნდება შემდეგ. მესვეტის აზრით შესაძლებელია მუხიანის გამგებელი არც კი ცდილობდა პრეზიდენტის რეზიდენციის კოპირებას და ის უბრალოდ არქიტექტურულ სტილს მიხვას სახელად ახალი საქართველო. ამ დასახელებით კულტურის სამინისტრომ ალბომი გამოუშვა, რომელშიც ვარდების რევოლუციის შემდგომი ქართული არქიტექტურაა აღწერილი. ციგნი მოსახლეობას უფასო თურიგდება და მასში 100-ზე მეტი აშენებული თუ ასაშენებელი პროექტია შეტანილი. ამ ციგნის ბოლო გვერდზე უინსტონ ჩერჩილის ფრაზა არის დატანილი: ჯერ ჩვენ ვაყალიბებთ ჩვენ შენობებს და შემდეგ ჩვენი შენობები გვაყალიბებს ჩვენ. როგორც ჩანს, ჩვენმა ახალმა შენობებმა ჩვენი და ჩვენი გემოვნების ჩამოყალიბება უკვე დაიწყო.